1974 წელი დოქტორი რობერტ ჰეტი ტულონის უნივერსიტეტთან ერთად აკეთებს კვლევას რონალდ რეიგანის განცხადებით ყველაზე საიმედო მეცნიერულმა წყარომ დაადასტურა რომ ტვინის პერმანენტული დაზიანება არის ერთ-ერთი გარდაუვალი შედეგი მარიხუანას მოხმარებისა მაიმუნებს რომლებიც გაჟღენთ ეს მარიხუანათი როგორც გაირკვა 30 ჯოინტით დღეში დაეწყოთ ატროფია რომელსაც მოყვა სიკვდილი დაახლოებით 90 დღის შემდეგ ტვინის დაზიანება მაიმუნების ორ ჯგუფში ტვინის მკვდარი უჯრედების დათვლით დაადგინეს ერთი რომელიც ღებულობდა მარიხუანას და მეორე რომელიც არ ღებულობდა მარიხუანას ეს კვლევა იქ სამთავრობისა და სხვა აგზავნისკენ ორიენტირებული ჯგუფებისთვის საბაზისო ჭეშმარიტებად რომ მარიხუანა მართლაც ტვინის უჯრედებს კლავს თუმცა ერთი რამ ნამდვილად არავის გამოაშკარავებია 6 წლის განმავლობაში გაუთავებელი მოთხოვნების შემდეგ ნათელი გახდა თუ როგორ იქნა თავის დროზე ეს კვლევა ჩატარებული იმის ნაცვლად რომ მიეცათ 30 ჯოინტი დღეში 1 წლის განმავლობაში დოქტორი ჰეისი იყენებდა მეთოდს რომელიც მაიმუნებში ტუმბავდნენ 63 ჯოინტს 5 წუთის განმავლობაში გაზის ნიღბების გამოყენებით 90-ზე მეტი დღის მანძილზე მათ დაახშეს მაიმუნები რეალურად მათ დაადეს ეს გაზის ნიღბები მაიმუნებს სახეზე და შეტუმბეს კანები მაგრამ დამატებით ჟანგბადის გარეშე რაღაც X დროის შემდეგ ტვინმა შეწყვეტა მუშაობა ჯობისას პირველი რაც ხდება ეს არის ტვინის უჯრედების კვდომა ჟანგბადის არარსებობის გამო. ანუ რეალურად მათ დაახშეს მაიმუნების შემდეგ ეს მკვდარი უჯრედები ნახეს და ეს მოვლენა კანაბისის მოხმარებასთან დააკავშირეს. რამდენი ხალხია ვინც ამ კვლევის დეტალები არ იცის, მაგრამ მუდამ ამ არგუმენტებს ატრიალებს და ხალხიც ასე ბრმად იჯერებს. არც ერთ სხვა კვლევას ამის შემდეგ არც კიდევ დაასრულებია ტვინის უჯრედების კვდომა მარიხუანას მოხმარების გამო. 2005-ში ახალმა კვლევამ აჩვენა რომ მარიხუანა შესაძლოა ასტიმულირებდეს ტვინის უჯრედების ზრდას და რა თქმა უნდა ამ კვლევამ არ მიიპყრო ისეთი ყურადღება როგორც 1974 წლის კვლევამ კიდევ ერთი გავრცელებული აზრი მარიხუანა იწვევს ფილტვის კიბოს 1999 წელს მედიცინის ინსტიტუტის კვლევა რომელიც დაფინანსებული იყო ამერიკის მთავრობის მიერ იყენებდა ასეთ სიტყვებს როგორიცაა შესაძლოა და დანამდვილებით იწვევს კიბოს წმები აგვესვის რომ მარიხუანა იწვევს ფილტვის კიბოს და ჩვენ მაგოთ მართალია ეს ყველაფერი საინტერესოა იმიტომ რომ ერთ ადამიანსაც ვერ გვაჩვენებთ რომელსაც კიბო მხოლოდ კანაბისის მოხმარების გამო დაემართა რეალურად ზომიერად უნდა მოიხმარო იმიტომ რომ ის იწვევს უჯრედოვანი წამწამების პარალიზებას მაგრამ თუ ის რადიოაქტიური არ არის კიბო ალბათ არც დაგემართება მარიხუანას მოწევა საზიანო შეიძლება იყოს კომლისთვის ებურებების გამო და არა უშუალოდ კანაბის შეარსებული რაიმე შედეგად. ვინაიდან მოწევის დროს მცენარის გაცხრებული ნაწილაკები ფილტვებში ხვდება. ხალხი ამბობს, ეხ თქვენ რა იცით, რას იწვევს სინამდვილეში, ჯერ ხო დიდი ხანია არც არის რას ვეწევით. შეხედეთ რა ხდება სიგარეტის ირგვლივ. სულ რაღაც 4 დეკადაში, 4 დეკადაზე ცოტა მეტი დროის განმავლობაში დაგვიგროვდა ამდენი ცოდნა. თუ კი რაიმე უნდა გამოჩენილიყო მარიხუანას შესახებ, აქამდე გამოჩნდებოდა კიდეც. და ბოლოს სულ რაღაც ერთი თვის წინ გამოჩნდა ახალი კვლევის შედეგები, რომლებიც ამტკიცებს, რომ კანაბისის მოწევა არ იწვევს კიბოს. ის განსხვავებულია ნიკოტინისგან და თამბაქოს კვამში არსებული ელემენტები ნამდვილად იწვევს კიბოს. ხოლო მარიხუანას ელემენტები კი არა. არ არსებობს არც ერთი შემთხვევა მხოლოდ მარიხუანას მწევლისა, რომელსაც ყავისფერი ფილტვის სინდრომი ჩამოუყალიბდა. მხოლოდ მარიხუანას მწევლებში არც ემფიზეიმის შემთხვევა არ არსებობს. უცნაური ამ სცენარისთვის, რომელიც ვითომდა ასეთი სახიფათოა. როგორ არც ერთი მათგანი, მარიხუანა მეტად თუ არა თამბოქისავით მომნებელია, შეუძლებელია. მტკიცებულება რომ გააჩნდეთ ისინი გალეულ სხეულებს ან ემფიზემას ფილტვის კიბოს ჩამფილტვებს. მედიაში დღე-დღემდე გამოაჩენენ. არ აქვთ მტკიცებულება, თუმცა გაუგებარი მიზეზების გამო მაინც ჯერათ რომ შეიძლება ამას იწვევდეს. Თუ შევაფასებთ ნიუტერებებს მომაკვდინებლობის ხარისხის მიხედვით, თვალწინ სხვანაირი სურათი წარმოგვიდგება. ნომერ პირველი მკვლელი ქვეყანაში. მანაჯობაში ჰეროინს, კრეკს, კოკაინს, ალკოჰოლს, ავარიებს, ხანძარს და მკვლელობას, ამ ყველაფერს ერთად. თამბაქო. ეს რა საზღარი ბინძური რამე თქვის არ? საყვარელი სუფთა, თეთრი სიგარეტი იწვევს კიბოს? ის ისე უჩვეულოდ მოქმედებს შემზე. წლიურად საშუალოდ 430,000 სიკვდილით ის ნომერ პირველი მკვლელია. საინტერესოა ვიცოდეთ, რომ თამბაქო სუბსიდირებულია მთავრობის მიერ და ის რადიოაქტიური სასუქით მოყავთ. ახლა კი გაეთრიე და გაყიდე სიგარეტი. ნომერი 2 სიაში. თუ არ შევთვლით ფიზიკური აქტივობის ნაკლებობას და არასწორ დიეტას, 85,000-ზე მეტი სიკვდილით წელიწადში ალკოჰოლი. ბევრად ქვემოთ თუ ჩამყვებით ამ სიას, ისეთებსაც აღმოაჩენთ, რაც გაგვაოცებს. კოფეინი წელიწადში 10,000 ადამიანი კვდება. და ჩვენთვის საყვარელი ტკივილ გამაყუჩებლებით, არასტეროიდული ანთების საწინააღმდეგო წამლებით, როგორიც არის ასპირინი, კონკრეტულად 7500-ზე მეტი ადამიანი იღუპება. სად არის აქ მარიხუანა? რა გასაოცარ ციფრებს აღმოაჩენთ? არ ვიცი. 50,000-ზე? 250,000-ზე? 300,000-ზე? მარიხუანასგან? მე მეტყოდი ალბათ 80,000-ზე. ჩემი აზრით ასობით მილიარდი. მომემზადეთ. აი ესეც. არასდროს არსად არავინ მომკვდარა მარიხუანას მოხმარებით. ვერც ერთს იპოვით.
Cannabis-ის მოხმარების 10000 წლიანი ისტორიაში მის ანგარიშზე არ არის არც ერთი სიკვდილის შემთხვევა. 400,000-ზე მეტი ადამიანი მხოლოდ ამერიკაში ყოველწლიურად მხოლოდ თამბაქოს მოხმარების შედეგად კვდება. გამიგია თითქოს და უნდა მოწიოთ 15,000 ჯოინტი 20 წუთში, რომ დელტა 9 ტეტრაჰიდროკანაბინოლის ტოქსიკური რაოდენობა მიიღო. ამას არავის ვურჩევდი. ცხოველებთან დაკავშირებულ კვლევებშიც კი ადამიანები ცხოველებს ისეთი დოზებით ტენიდნენ, რომლებიც ასობით აღემატებოდა იმას, რაც შეიძლებოდა ადამიანს მიეღო. Ара, ცხოველები არ კვდებიან. LD-50, როგორც ჩანს, ასტრონომიულია. შეიძლება მოკვდე ასპირინის გადამეტებული დოზით, თუნდაც ზედმეტი ყავის ნალევით. ნარკოტიკებთან მებრძოლები, რომლებიც ამბობენ, ჩვენ უნდა დავიცვათ საზოგადოება, გადავარჩინოთ ეს ხალხი. ლუცფელები როდი არიან? არც ერთ უნივერსიტეტსა თუ სამედიცინო დაწესებულებას არასდროს მიუწერია პირდაპირ სიკვდილის შემთხვევა მარიხუანაზე. თუმცა ეგ არაფერი. სხვა პრობლემები და შეშისაბამიც არსებობს. მაგალითად, დამოკიდებულება. მარიხუანაზე დამოკიდებული მეტი ბავშვია დამოკიდებულთა სამკურნალო კლინიკებში, ვიდრე სხვა ნივთიერებებზე. ეს უბრალოდ ნიშნავს, რომ მარიხუანა ყველაზე მეტად იწვევს დამოკიდებულებას. ნამდვილად სიმართლეა, რომ მეტი თინეიჯერი და ბავშვი მკურნალობს მარიხუანას გამო, ვიდრე ყველა სხვა ნარკოტიკზე ერთად. თუმცა, DEA სიმართლეს ყოველთვის მალავს. ბევრი ჩანენ მარიხუანას ფლობის ან მოხმარებისთვის. მიყავთ სასამართლოში და აძლევენ არჩევანის საშუალებას. ან მიიღებს სასტიკ საჟილს, ან წახვალ სამკურნალო ცენტრში. ის რა თქმა უნდა სამკურნალო წასვლას ამჯობინებს. და როცა მიდის ცენტრში, ის აღიარებულია ნარკოდამოკიდებულა. შემდეგ DEA ამ სტატისტიკას სათავისოდ იყენებს. ნახეთ, რამდენი ბავშვი მკურნალობს მარიხუანას გამო, ღმერთო ჩემო. ალბათ დღევანდელი მარიხუანა განსხვავდება იმისგან, რასაც მშობლები ეწეოდნენ ადრე. რამდენადაც ვიცი, მარიხუანას გამონება ყოფლობით მხოლოდ 3% მკურნალობს. დარჩენილ 97%-ს თავისმა დამცველმა მიუთით ან მოსამართლემ უთხრა, შეგიძლია ერთიოთ ციხესა და მკურნალობას შორის. უმრავი ადამიანი ირჩევს მკურნალობას. ეს დამოკიდებულებაზე სალაპარაკო ფონს ქმნის. ყველა მის მარიხუანას შეყვნით არაა დაინტერესებული, ისე შეაფასებდა, როგორც ორმა მკვლევარმა, რომლებმაც ნარკოტიკები დამოკიდებულების მიხედვით შეაფასა. ნიკოტინი იყო პირველი, მეორე ალკოჰოლი, ჰეროინი, კოკაინი, შემდეგ ყავა. და შემდეგ მარიხუანა. კიდევ რამდენიმე სხვა ნარკოტიკი იყო, მაგრამ კანაბისი ამ სიის ძირში მოექცა. ყავაზე ქვევით. ეს ნარკოტიკი განსხვავებით ოპიატებისგან, სინთეტურობისგან და კოკაინისგან დამოკიდებულებას არ იწვევს. რას ნიშნავს არ იწვევს დამოკიდებულებას? ეს ნიშნავს, რომ მარიხუანას მომხმარებელი მისი არქონის შემთხვევაში არ ვარდება განშორების აგონიაში. ეს შემა ადვილი მოსაშორებელია. მას რა არის მისი საფრთხე? ის განტევების ვაცია. პრობლემის მიზეზად და საფუძვლად იყენებენ. For covering up underlying problems in people, especially young people. განსაკუთრებით ახალგაზრდების. აი აქვე, ნუ მოახდენთ ჩემს იგნორირებას. თუ მარიხუანას ერთი წლის განმავლობაში ყოველდღე მოიხმარ და შემდეგ კი შეწყვეტ განსხვავებას შეამჩნევ. მაგრამ არავით არ ეგრეთწოდებული ლომკა არ გექნება განსხვავებით ჰეროინისა და თამბაქოს თავისდანებებისგან. მაგრამ რა თუნდა მთავრობას და DEA-ს ასეთი სტატისტიკის გახმაურება?